მოგესალმებით. ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების ციკლს ქართული ენის სწავლების მეთოდიკაში. შეგახსენებთ, მე გახლავართ პროფესორი ნ.მაღლაკელიძე. და მუშაობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებისა და ხელოვნების ფაკულტეტის პროფესორად. საგანი, რომელსაც მე გიკითხავთ, განკუთვნილია მაგისტრებისათვის, რომლებიც მუშაობენ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლის სამაგისტრო პროგრამის მიხედვით, და ეს საგანი შეიძლება გამოადგეთ აგრეთვე ეგრეთ წოდებულ მაინორ სპეციალობად ჰუმანიტარული ფაკულტეტის სტუდენტებს, მე მხედველობაში მაქვს ბაკალავრიატი, რომელთაც სურთ აგრეთვე შეიძინონ გარკვეული კომპეტენციები, როგორც საგნის პედაგოგმა, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელმა, მე-7 და მე-12 კლასების ჩათვლით, ანუ საბაზო და საშუალო საფეხურისათვის. მაგრამ ძირითადად ეს საგანი მაინც განკუთვნილი გახლავთ სამაგისტრო მიმართულების სტუდენტებისათვის, მაგისტრანტებისათვის, თუმცა მე ვეცდები ყველანაირად, რომ ისეთ საკითხებს შევეხო ჩვენი შეხვედრებისას, რომლებიც გასაგები იქნება ბაკალავრიატის სპეციალობის სტუდენტთათვისაც. რა შეეხება პრაქტიკულ მეცადინეობებს, პრაქტიკულ მეცადინეობებზე ჩვენ კიდევ უფრო დაკონკრეტდებით ამ საკითხების ირგვლივ და იქ შესაძლებლობა გვექნება უფრო მეტი სიღრმისეული ანალიზისა ამა თუ იმ საკითხის ირგვლივ. ახლა რა შეეხება იმ ძირითად საკითხებს, რომლებზედა ჩვენ ვისაუბრეთ წინა შეხვედრებისას. ზოგადად ჩვენ აღნიშნეთ, რა არის მეთოდიკა, რომ იგი არის პედაგოგიური ციკლის დისციპლინა და ტრადიციულად მეთოდიკას ასედაც განსაზღვრავენ ხოლმე, რა ვასწავლოთ და როგორ ვასწავლოთ. მაგრამ ეს არის ძალზე ტრადიციული განმარტება, რომელიც მოკლებულია, რა თქმა უნდა, სიზუსტეს. როდესაც საგნის სწავლების მეთოდიკაზე, საგნის სწავლების მეთოდოლოგიაზე საუბრობთ, უპირველეს ყოვლისა იგულისხმება თვითონ ამ საგნის ირგვლივ გარკვეული კომპეტენციების ქონა. რადგანაც ჩვენ საგანს ქვია ქართული ენის სწავლების მეთოდიკა, ბუნებრივია, რომ იგი ქართული ენის და ლიტერატურის მაღალ დონეზე ცოდნას მოითხოვს მსმენელისაგან. რაც შეეხება მეთოდებს, მეთოდები კი ბევრ შემთხვევაში აღებულია ზოგადად პედაგოგიკა დიდაქტიკიდან და რა თქმა უნდა იგი გულისხმობს აგრეთვე მოსწავლეთა ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინებას, იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ იმაზე თუ რა უნდა ვასწავლოთ, პირველ რიგში მოსწავლის ასაკობრივი თავისებურებანი გვაქვს მხედველობაში და სასწავლო მასალა უნდა შევარჩიოთ იმ გვარად, რომ იგი მოსწავლისათვის დასაძლევი და გასაგები იყოს. რაც შეეხება თავად ქართული ენის სწავლებას, ამ შემთხვევაში მე ერთხელ კიდევ დავკონკრეტდები და ეს არის ამ შემთხვევაში მშობლიური ენა. იმიტომ რომ როდესაც ენის სწავლებაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად ენის სტატუსით უნდა გავარკვიოთ. იმიტომ რომ სულ სხვა არის მშობლიური ენის სწავლების მეთოდიკა, სხვა გახლავთ უცხო ენის სწავლების მეთოდიკა და განსხვავებულია, რა თქმა უნდა, მეორე ენის სწავლების მეთოდიკა. ამჯერად ჩვენ საუბარი გვაქვს ქართულის, მაშინ როგორც მშობლიური ენის სწავლების მეთოდიკაზე. ჩვენ წინა მეცადინეობებზე შევეცადეთ, რომ ძალიან ვრცლად მიმოგვეხილა ეროვნული სასწავლო გეგმა ამ მიმართებით და გამოგვეკვეთა აი ის ძირითადი მოთხოვნები, რასაც ეროვნული სასწავლო გეგმა უყენებს მოსწავლეს ამა თუ იმ საფეხურზე სწავლებისა. მაგრამ ალბათ ძალიან საინტერესოა მსმენელისათვის, თუ რა ისტორია აქვს ზოგადად ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლებას, ნუ როგორც მშობლიური ენის და ლიტერატურის სწავლებას ქართულ სკოლაში. მოდი ცოტა შორიდან დავიწყოთ და მე-19 საუკუნის პირველ ნახევარზე შევაჩეროთ ჩვენი ყურადღება. მინდა გითხრათ, რომ საგანი ქართული სიტყვიერება პირველად სასწავლო გეგმაში შეიტანეს 1825 წელს და იგი გათვალისწინებული იყო ცალკე საგნად თბილისის კეთილშობილთა სასწავლებლის უკანასკნელ მე-6 კლასში. მოგეხსენებათ, რომ ეს სასწავლებელი შემდგომში გიმნაზიად გადაკეთდა 1830 წელს და გიმნაზიად გადაკეთებამდე
ანუ 1825-დან 1830 წლამდე და შემდეგ 1830-დან 1832 წლამდე უკვე გიმნაზიაში ამ საგანს ასწავლიდა ცნობილი სპეციალისტი იმ დროისათვის სოლომონ დოდაშვილი, რომელიც გახლდათ პეტერბურგის უნივერსიტეტის სიტყვიერების ფაკულტეტის კურსდამთავრებული და იგი წარმოადგენდა აგრეთვე საქართველოს ნაციონალურ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთ წევრს, აქტიურად მონაწილეობდა 1832 წლის შეთქმულებაშიც, გახლდათ ამ შეთქმულების ერთ-ერთი იდეური ხელმძღვანელი და სულისჩამდგმელი. ბუნებრივია, 1832 წლის შეთქმულების დამარცხების შემდეგ მისი ლიტერატურული თუ პედაგოგიური მოღვაწეობაც შეწყდა. მას ამ საგანს ის ასწავლიდა დაახლოებით 1825-დან 1832 წლამდე, ჯერ თბილისის კეთილშობილთა სასწავლებელში, ხოლო შემდეგ კი თბილისის გიმნაზიაში. მაგრამ ამ შეთქმულების დამარცხების შემდეგ მარტო სოლომონ დოდაშვილს კი არ შეეზღუდა პედაგოგიურ თუ ლიტერატურული მოღვაწეობის უფლებების გადაასახლის მოხსენება თქვენ, არამედ საერთოდ ამოიღეს ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილები სასწავლო გეგმიდან. როგორც დამოუკიდებელი საგანი, მისი ხსენება საერთოდ გაქრა. იგი იქცა პოეტიკისა და რიტორიკის ერთგვარ დანამატად და ისედაც ყოველმხრივ შევიწროებული ქართული ენის თითქოს და განუყრელ შემადგენელ ნაწილად. ანუ ლიტერატურის კურსი ბოლომდე შეერწყა ენის კურსთან. ენა კი თავისებურად, როგორც რიტორიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ისე გახლდათ აქ წარმოდგენილი. ხანდახან თუ გაიევებდა ხოლმე ქართული ენის გაკვეთილებზე ლიტერატურული მხატვრული მასალა. მოდით თქვათ პირდაპირ, რომ მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში, განსაკუთრებით პირველ ნახევარში, თორე რა თქმა უნდა შემდგომ პერიოდშიაც, ქართული ენის გაკვეთილების მთავარ დანიშნულებად მიჩნეული იყო რუსული ენის შესწავლა. ქართულიდან რუსულად და რუსულიდან ქართულ სამეთყველო სიტყვების თარგმნაზე ვარჯიში იყო ძირითადი მიმართულება. ასეთ პრინციპზე იყო აგებული მეცადინეობა არა მხოლოდ თბილისისა და ქუთაისის, არამედ გორისა და სხვა ქალაქების სასწავლებლებშიც. მოგეხსენებათ, აქ მოქმედებდა ორკლასიანი, ოთხკლასიანი და აგრეთვე სასულიერო სასწავლებლების და მე აი ახლა მინდა წაგიკითხოთ გორის სასულიერო სასწავლებელში ქართული ენის გაკვეთილებს როგორ იხსენებს ცნობილი მწერალი და საზოგადო მოღვაწე სოფრომ გალობლიშვილი. ის სოფრომ გალობლიშვილი მინდა გითხრათ, რომ თავად გახლდათ გორის სასულიერო სასწავლებლის მსმენელი. ნუ სწავლების ენა ბუნებრივია უნდა ყოფილიყო ქართული ენა. მაგრამ ვინაიდან ქართული ენა სახელმწიფო ენის სტატუსით არ სარგებლობდა, ბუნებრივია, რომ სწავლების ენა იყო რუსული ენა. მაგრამ მეორე საკითხი ახლა რამდენად იცოდნენ ჩვენმა მოსწავლეებმა მაშინ რუსული ენა, განსაკუთრებით კი რეგიონებში და განსაკუთრებით კი სოფლიდან მოსულმა ახალგაზრდობამ. და ამიტომაც, როგორც იხსენებს სოფრომ გალობლიშვილი, სწავლება რა ენაზე მიდიოდა, ღმერთმა უწყის. არც რუსული იყო, არც ქართული. რაღაცნაირი ენათა შერევა იყო. ითარგმნებოდა რუსულიდან ქართულად და ქართულიდან რუსულად. თვით ქართული ენა საგნად არ იყო მიჩნეული. ანუ ქართული ენა თუ იყო სასწავლო გეგმაში ჯერ კიდევ სადმე დარჩენილი, დარჩენილი იყო მხოლოდ ერთი მიზნით. ის ემსახურებოდა რუსული ენის სწავლებას. მხოლოდ ხუცურს გვასწავლიდენო ამბობს ამ წერალი სახელმძღვანელოდ დავითნი იყო. დაგვიხაზავდნენ წიგში გაკვეთილს, აქედან აქამდე ისწავლეთო და ახსნახომ გაკვეთილისა საერთოდ მოდად არ იყო. Ну ეს გახლავთ სოლომონ სოფრომ გალობლიშვილის მოგონება. მე მინდა ახლა წაგიკითხოთ კიდევ რა დამოკიდებულება ქონდა და მაშინდელ სასწავლო ოლქის ადმინისტრაციას ქართული ენის სწავლებასთან დაკავშირებით. კავკასიის სასწავლო ოლქის ადმინისტრაცია სკოლებიდან მშობლიური ენის თანდათანობით განდევნასთან ერთად ყოველნაირად ცდილობდა ამ საგნის სწავლებაში შეეზღუდა ქართული ლიტერატურული მასალა. ანუ საკითხავი მასალა
ყველანაირად იყო შემცირებული, საკითხა მასალად ყველანაირად შემცირებული იყო ქართული ლიტერატურული ტექსტები. Და თუ მაინც და მაინც ენის შესასწავლად ჩათვლიდნენ ტექსტს, ამ შემთხვევაში ისინი, როგორც წეგა მოგახსენეთ, სასულიერო მასალას აძლევდნენ უპირატესობას. Მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ უფრო დაწვრილებით განვიხილოთ, რა ვითარება იყო ამ დროს ქართულ, პირობითად ვამბობ, ქართულ სკოლებში, სინამდვილეში სკოლები, როგორც აი გამოჩნდა, ქართული მაინც და მაინც არ იყო, იმიტომ რომ სწავლების ენადაც კი არ იყო ქართული ენა მიჩნეული და საგანსაც კი ზდევნით და იმდროინდელი ხელისუფლება, მაგრამ პირობითად მაინც უწოდოთ მას ქართული სკოლა, იმიტომ რომ საქართველოსში მდებარეობდა ეს სკოლები. მაგრამ მანამდე მოდით ვნახოთ, რა მდგომარეობა იყო ამ დროს თავად რუსეთში. იმიტომ რომ სწავლების სტრატეგიები, ამა თუ იმ საგნის სწავლების მიმართ დამოკიდებულება სწორედ რუსული პედაგოგიური აზროვნების გავლენით შემოდიოდა ხოლმე საქართველოში.